გამხდარა საზოგადოება და მე მგონი ვინც გამოგვაღვიძა მაგასაც კარგად ვხედები დავა კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები გამაგონეთ დედაიანოს მისმით მისმე დიდაქტიურობას და ეხლა კი ჟიურის წევრებო ვთქვით ჩვენი აქტიურობა როგორც ნინი მე ასე ვთქვი პატარა ჯუჟუა გოგოთა და ოჩა ესე გამოგვაღვიძა გამოგვაღვიძა ცოტა ჩაგვი მამის მაგარი ფაქტობაც შენ გამოგვაღვიძე გააკეთე ეს რაც უნდა მეჩვენებოდაც უნდა გააკეთებია დღეს მართლა ყველანაირად შესრულება კომპოზიცია მანერა ჟესტიკულაცია ყველაფერი ქონდა გაკეთებული შეგეს ყველაფერი აღწერა რაც შეგეძლო მაქსიმუმი აი როგორც ხარ სუპერ გოგო ხარ რა აი ავტოვანებული ვარ ბრავო ნინი პატარა აბა შენ მითა გითხრა ერთი ის რომ შენ რო ცეკვავდი აი აქ ახლა შეხმაგიდას და ყველა ჟიურის წევრი ალბათ ოცნებობდა იმაზე რომ გამოსულიყო და შეძენთან ეცემოდა ასე რომ ცეცხლი და ანთენა მინდა და ეს ცეცხლი არ გაგნელებოდეს აპლოდისმენტები და რაც შენ რო მეტი ზარები ბრავო ვოჰო attitude perfect choreography perfect use and energy perfect Yeah.